სამშვიდობიანი დღე იქნება იმედია და წუხანდელ ღამეს რომ მშვიდობიანთან არანაირი კავშირი არ ჰქონდა ეს ფაქტია. ამ დროისთვის რუთაველის გამზირზე ზუსტად აი ასეთი ვითარებაა, როგორც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, ეს არის პირდაპირ ეთერი ცენტრალური გამზირიდან წუხანდელი ღამის შემდეგ. ამ დროისათვის თბილსერვის ჯგუფის წარმომადგენლები ადგილს ასუფთავებდნენ. თუმცა ბევრად ცუდი სანახავი იყო რუსთაველის გასუფთავება იმ აქციის მონაწილეებისაგან, რომლებიც გუშინ 7 საათზე ოფიციალურად შეიკრიბნენ იმ მოვლენების გასაპროტესტებლად, რაც გუშინ საქართველოს პარლამენტში ხდებოდა და რასაც მთელი დღის განმავლობაში TV პირველის გუნდის დახმარებით ამ ტელევიზიის მაყურებლები თვალს ადევნებდნენ. მთელი ღამის განმავლობაში იმუშავეს მედიის წარმომადგენლებმა, საკმაოდ მძიმე სამუშაო ღამე იყო და პირველ რიგში მადლობა მინდა უთხრა TV პირველის გუნდს იმ სამუშაოსათვის, რომელიც უწყვეტი ეთერის განმავლობაში თითქმის მთელი ერთი დღის განმავლობაში იყო გაწეული. საკმაოდ რთული იყო ემოციურადაც და ზოგადად პროფესიულადაც ასეთი სამუშაო ღამე. ჩვენ შეგვექნება შესაძლებლობა რომ ჩვენი კორესპონდენტების დახმარებით ამ დროისათვის არსებული ვითარება თბილისის ცენტრალურ ქუჩებში თქვენ საქმიანი დილის ეთერში ასევე გაცნობოთ როგორ განვითარდება მოვლენები, რა ხდება, როგორ მიდის პროცესები. რუსთაველის გამზირი გახსნილი არის, ავტომობილების გადაადგილება ამ დროისათვის ხდება. ეს კი კადრებია წუხანდელი ღამიდან, როდესაც აქციის მონაწილეების წინააღმდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური სამსახურის წარმომადგენლებმა ძალა გამოიყენეს და ეს ძალა გამოიხატებოდა რამდენიმე სახის ტყვიების სროლაში. იყო ცრემლსადენი გაზი გამოყენებული, საკმაოდ რთული სანახავი იყო და საკმაოდ მძიმე შედეგები დადგა ამ ყველაფრიდან გამომდინარე. გამთენიამდე გრძელდებოდა ეს ყველაფერი. ახალგაზრდები, რომლებიც შეიკრიბნენ გუშინ რუსთაველის გამზირზე იმის გასაპროტესტებლად, რომ ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენელი დუმის დეპუტატი საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე იჯდა და ამასთან დაკავშირებით მათ შორის მმართველი გუნდის წარმომადგენლები ამ სესიას ესწრებოდნენ და იყო პროტესტის მიზეზი ეს. ყველაფერის ცოტა მოგვიანებით ბევრად მძიმედ განვითარდა უკვე ადგილზე და ამაში ჩართულები იყვნენ სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლები. აქციის მონაწილეთა ნაწილი საავადმყოფოებშია გადაყვანილი, 21-მდე ადამიანი არის დაახლოებით ოფიციალური ინფორმაციით, თუმცა როგორც ვრცელდება ინფორმაცია, ბევრად მეტ ადამიანს დაჭირდა სამედიცინო დახმარება. დაშავებულები მოინახულა ჯანდაცვის უკვე ახალმა მინისტრმაც. არის ინფორმაცია, რომ 3 ადამიანს თვალი აქვს დაკარგული, კონკრეტულ სახელებს და გვარებს ამ დროისათვის ეთერში არ დავასახელებ. ეს ინფორმაცია ჯერჯერობით კიდევ დასაზუსტებელია. რუსთაველის გამზირზე სამართალდამცველებმა საპროტესტო აქცია თითქმის სრულად დაშალეს. დემონსტრანტების მცირე ნაწილმა ცოტა ხნით მირდა მოედანზეც გადაინაცვლა დილისათვის, შემდეგ კი უკვე უნივერსიტეტისაკენ გაემართნენ. პარლამენტის შენობის წინ მხოლოდ სპეციალური დანიშნულების რაზმები იმყოფებიან ამ დროისათვის და თბილსერვისის წარმომადგენლები, რომლებმაც დაიწყეს ტერიტორიის დასუფთავება და შესაბამისად ძალოვანი უწყების წარმომადგენლებმა დაიწყეს ამ ტერიტორიიდან გასვლა. ფილარმონიასთან იმყოფებოდნენ რამდენიმე წუთის წინ ასევე სამართალდამცველი ორგანოების წარმომადგენლები, რომლებიც განაგრძობდნენ ადამიანების დაკავებას. ამაზე ზუსტ და დეტალური ინფორმაციასაც აუცილებლად მოგაცვლით. დაკავებულია რამდენიმე ადამიანი, თუმცა ძალოვანი უწყებებისაგან არ არსებობს ოფიციალური ინფორმაცია დაკავების მუხთან დაკავშირებით, ან სად არიან ეს ადამიანები გადაყვანილები და ზოგადად როგორ ფასდება მათი მხრიდან ის ოპერაცია, რომელიც წუხად იყო ჩატარებული. აქციის მონაწილეთა მცირე ნაწილი რჩება თბილისის ქუჩებში, სხვადასხვა ადგილებზე. იყო რამდენიმე შეკრების ადგილზე ასევე მცირე ესკალაციას ჰქონდა ადგილი. დემონსტრანტებმა მათ შორის ცენტრალურ გამზირზე ვარაზის ხევის გადაკეტვაც მოახერხეს. ავტომობილებს მოძრაობის საშუალება გამთენისას რამდენიმე საათის განმავლობაში არ ჰქონდათ. რაც შეეხება რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობასთან არსებულ სიტუაციას, აქ როგორც გითხარით, ამ დროისათვის დასუფთავების სამუშაოები მიმდინარეობს. დემონსტრანტების ჯგუფსა და პოლიციელებს შორის ფილარმონიასთან დაპირისპირება გამთენისასაც მოხდა. მათ პოლიციის მანქანაც ამოატრიალეს. აქციის მონაწილეებმა ქვები და ხელკეტები გამოიყენეს სამართალდამცველების წინააღმდეგ, თუმცა ამავე დროს იყო შედარებით განმუხტული სიტუაცია, ვიდრე მთელი ღამის განმავლობაში. ვარაზის ხევიდან რუსთაველისაკენ აქციის მონაწილეები მიდიოდნენ და გზის გადაკეტვასაც აპირებდნენ დილით, თუმცა პოლიციელებმა მათ გზის გაგრძელების საშუალება არ მისცეს. გმირთა მოედანთან პოლიციელებსა და დემონსტრანტებს შორის კიდევ ერთი შეტაკება იყო დილით. დაშავებული არიან სამართალდამცველებიც. ახალგაზრდების ჯგუფმა
გამოიყენა ქვები, რომელიც მათ ხელში ჰქონდათ, საკმაოდ რთული პროცესები მიმდინარეობდა. ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ სულ რამდენიმე წამში კვლავ დავუბრუნდეთ რუსთაველის გამზირს უკვე ნინი ლონგურაშვილთან ერთად, რომელიც სიტუაციის შესახებ განახლებულ ინფორმაციას მოგვაწვდის. თუმცა იქამდე მინდა რომ ძალიან მოკლე მიმოხილვა გავაკეთო განვითარებული პროცესების, რამდენჯერმე იყო გავრცელებული, მათ შორის მთავრობის თავმჯდომარის განცხადება. აი მამუკა ბახტაძე მაგალითად ასეთ რაღაცას ამბობდა, ჩვენ სიტყვას არ გადავალთ, არ გავექცევით პასუხისმგებლობას და პასუხს მოვთხოვთ ჩვენი გუნდის იმ წევრებს, რომელთა მძიმე შეცდომებმა შექმნა ეს კრიზისული ვითარება. მოუწევთ პასუხისგაცემა გუნდის და საზოგადოების წინაშე. ეს იყო პრემიერ-მინისტრის სიტყვები. იმავდროულად ის ამბობს, რომ ყოველგვარი მიზეზ გარეშე მოხდებოდა ზრუნვა და სამართლებრივი შეფასება იმისა, რომ უპასუხისმგებლო და დესტრუქციული ოპოზიციის ლიდერების მიმართ ყოფილიყო შეფასებები, ვინ დაარღვია კანონი და კონსტიტუცია და როგორც ბახტაძე ამბობდა, ამოცანდა არ იყო სიტუაციის დეესკალაცია, როგორ მოახერხეს და რამდენად მოახერხეს ეს და როგორი იყო გამოყენებული მეთოდები, ამაზე მთელი დღის განმავლობაში ვისაუბრებთ და ვისაუბრებთ საქმიანი დილის ეთერშიც ამ საკითხებზე. შევეცდებით, რომ ვიყოთ შედარებით მშვიდები მიუხედავად იმისა, რომ იყო საკმაოდ მძიმე ღამე და ემოციურად ძალიან რთული იყო ამ ყველაფრის გადატანა. ნინი ლონგურაშვილი გვერდება ახლა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში და როგორც გითხარით, რუსთაველის გამზირზე არსებულ ვითარებაზე ის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნინი, დილა მშვიდობისა, რა ხდება ამ დროისთვის ცენტრალურ გამზირზე? დილამშვიდობის ანა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. რუსთაველის გამზირიდან ამ წუთებში სიმშვიდე არის რუსთაველის გამზირზე, აღდგენილი არის რუსთაველის გამზირის ტერიტორია, გადაადგილდებიან მშვიდობიანთა ავტომობილები, ასევე აღარ შეინიშნებიან აქციის მონაწილეები. ამ წუთებში თბილსერვის ჯგუფი ახორციელებს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიის მოწმენდას წყლით, უკვე მოწმენდილი არის საავტომობილო გზა და შემთხვევის ადგილი პარლამენტის შენობის წინ, ზუსტად ამ წუთებში კრიმინალური სამსახური მუშაობს და შემთხვევის ადგილი არის შემოღობილი. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ რუსთაველის გამზირი სრულად მოსუფთავებულია და მოწმენდილი არანაირი კვალი არ ეტყობა, დასალაგებელი არის, ესე რომ ვთქვათ, პარლამენტის შენობის წინ მიმდებარე ტერიტორია, იმე ხელში მიჭირავს სავარაუდოდ სპეცრაზმის ხარი, აი ესეთი ნივთები ყრია პარლამენტის შენობის წინ და ასევე პარლამენტის შენობის წინ შეინიშნება ჯერ კიდევ მოსარეცხი არის ტერიტორია აქციის მონაწილეების სისხლის ნაკვალევი. ანა, აი ამ წუთებში ესეთი სიტუაცია არის რუსთაველის გამზირზე, სრულად არის სიმშვიდე. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ბოლოს აქციის მონაწილეების დაკავება სამართალდამცავების მხრიდან მოხდა გმირთა მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე დაახლოებით დილის 6 საათისთვის. მე კადრში აი ამ ვითარებას დაგიტოვებთ, ახლა რუსთაველის გამზირზე რაც ხდება, ამ წუთებში კრიმინალური სამსახური მუშაობს შემთხვევის ადგილზე. ასეთია ვითარება რუსთაველის გამზირზე. დაახლოებით 13 საათის წინ დაიწყო შეკრება რუსთაველის გამზირზე სახელით სირცხვილია. მე შეგახსენებთ გუშინდელი დღის ქრონოლოგიას და შევეცდებით, რომ ძირითად თემას არ გადაუხვიოთ, თუმცა ჩვენი მაყურებლებისათვის მაინც გვექნება ინფორმაციები, რომელიც არა მხოლოდ ამ აქციას და ამ პროტესტს უკავშირდება. ჩვენ პარალელ რეჟიმში ვაახლებთ მასალას, მთელი ღამის განმავლობაში ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ თვალი გედევნებინათ იმ პროცესებისათვის, რაც რუსთაველის გამზირზე ხდებოდა, იმ განცხადებებისათვის, რაც რუსთაველის გამზირზე კეთდებოდა და ყველა იმ თემისათვის, რომელიც ამ საკითხს უკავშირდებოდა. დღეს მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება ასევე ინფორმაციის განახლება და ჩვენ შევეცდებით, რომ არც ერთი დეტალი არ იყოს ამ საკითხებთან დაკავშირებით გამოტოვებული და იყოთ სრულად ინფორმირებულები. ბევრი რამ არის დასაზუსტებელი, მაგალითად დაშავებულთა რაოდენობას რაც შეეხება, როგორია მათი მდგომარეობა, დაკავებულთა რაოდენობა რამდენია, თქო, რამდენია იგივე აქციის მონაწილე დაშავებული სამართალდამცველები, შესაბამისად საქმიანი დილის
საეთერო დროის განმავლობაში, როდესაც განახლდება და დაზუსტება ინფორმაციები, ცხადია, რომ ჩვენი მაყურებელიც ამასთან დაკავშირებით იქნება საქმის კურსში. ანა მახსენე რომ ძალიან მძიმე ღამე იყო, თუმცა არც დილა იყო, ასე ვთქვათ, 7 და მარტივი ფილარმონიასთან მოხდა საკმაოდ დიდი შეტაკება, ასე ვთქვათ, ასე დავარქვათ, იმიტომ რომ იქ მანქანა ამოატრიალეს მომიტინგეებმა, შესაბამისად შემდეგ ძალა გამოიყენა პოლიციამ, იქიდან საკმაოდ უხეში იყო, ასე ვთქვათ, დაპირისპირება, შესაბამისად ეს დაძაბული ფონი გრძელდება აქციის მონაწილეთა ნაწილი, როგორც ვიცით, შეკრებილი არის სხვა ლოკაციაზე, სადაც ჩვენი ჟურნალისტიც რამდენიმე წუთში იქნება ადგილზე, შესაბამისად შემოგთავაზებთ იმ ადგილიდან ჩაფიქრაზე შემოგვიერთება, ცოტა მოგვიანებით ასევე უნივერსიტეტის პირველი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიიდან, რომელიც ერთ-ერთი ლოკაცია იყო საიმისოდ, რომ აქციის მონაწილეები შეკრებილიყვნენ, თუმცა ჩვენი ინფორმაციით, როგორც ჩვენი კორესპონდენტი გვეუბნება, აქციის მონაწილეები, რომლებიც რუსთაველიდან სამართალდამცველებმა რამდენიმე ტალღად გაიყვანეს ღამის განმავლობაში, აღარ არიან ვარაზის ხევთან შეკრებილები. ვიცით, რომ აქცია საღამოს 7 საათზე განახლდება, არსებობს ჩამონათვალი მოთხოვნების, რომელსაც ამ აქციის მონაწილეები და ძირითადად პოლიტიკური ძალები აჟღერებენ. ნახოთ, როგორ იქნება პირველი გამოხმაურება ხელისუფლების მხრიდან, მიუხედავად იმისა და იმის გათვალისწინებით, რომ ღამის განმავლობაში იყო მათ შორის განცხადებები, რომ არ იქნებოდა ძალის გამოყენება, რა მოხდა, რატომ მოხდა, როგორ მოხდა და ვინ მართავდა ამ პროცესებს, ვინ არის პასუხისმგებელი ამ პროცესების ასეთი ფორმით წარმართვისა. დღის განმავლობაში მედია ძალიან ბევრ კითხვას დასვამს და ყველა მოპასუხე მხარე მზად უნდა იყოს, რომ ამ კითხვებზე ქონდეს ზუსტი პასუხი და მეგონი დემაგოგიას ადგილი არ უნდა ქონდეს, იმიტომ რომ ეს იყო კადრები და რეალობა, რომელსაც პასუხი აუცილებლად სჭირდება ბევრ მიმართებასთან დაკავშირებით. თათია ჩაფიჩაძე გვერდება ახლა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში ცენტრალურ უბანში. თათია, სად ხარ ხა კონკრეტულად, სად გადმოინაცვლე და რა ხდება, რა სიტუაცია არის? აქციის მონაწილეები თუ არიან კიდევ ქუჩაში და სამართალდამცველები რა ქმედებებს მიმართავენ? ანა დილამშვიდობის, დიახ, ჩვენ დილიდან ვიმყოფებოდით უნივერსიტეტის პირველი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე, ასევე მელიქიშვილზე ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე. ამ წუთას ვიმყოფებით ვერის ბაღში და მინდა გითხრათ, რომ არც ერთ ამ ტერიტორიაზე აქციის მონაწილეები აღარ იმყოფებიან გუშინდელი ღამის შემდეგ. ადგილზე მუშაობს მხოლოდ დასუფთავების სამსახურის წარმომადგენლები და ერთადერთი რაც თვალშესაცემია, ეს არის ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე და ასევე ვერის ბაღში სამართალდამცავების რაოდენობა, აქ ათეულობით სამართალდამცავია მობილიზებული, ისინი უბრალოდ ხედან სკამებზე და პასუხი კითხვაზე თუ რატომ იმყოფებიან და რას ელოდებიან არ აქვს დაცხადებენ, რომ შესაბამის პასუხისთვის შეგვიძლია მიმართოთ პრესსამსახურს და იქ განგვიმარტავენ რა არის მათი აქ ყოფნის მიზეზი. რაც შეეხება აქციის მონაწილეებს, როგორც უკვე გითხარით, არც სად მიმდებარე ტერიტორიაზე, არც გმირთა მოედანზე, არც უნივერსიტეტის პირველ კორპუსში, არც მელიქიშვილზე და არც უშუალო ცენტრალურ ნაწილზე, რუსთაველზე და ჭავჭავაძეზე აქციის მონაწილეები ამ დროისთვის არ იმყოფებიან, მხოლოდ დასუფთავების სამსახურები მუშაობენ, როგორც უკვე გითხარით და ერთადერთი ასევე რაც თვალში მოხვდა, უბრალოდ არ ვიცით რაში იყო საქმე ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე, ზუსტად მოედანთან არის ერთი ავტომობილი ამოტრიალებული, ჩვენ სამწუხაროდ არ ვიცით ეს იყო რაიმე ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად თუ გუშინდელი აქციის შედეგია ერთგვარი. ინფორმაციას დავაზუსტებთ უახლოეს წუთების განმავლობაში და უკვე სულ რამდენიმე წუთში უკვე იმ ტერიტორიიდან შემოგიერთებით და გიჩვენებთ კადრში უკვე რა ხდება უშუალოდ ცენტრალურ გამზირზე. ეს იყო შემთხვევა, როდესაც გამთენისას დაფიქსირდა, როდესაც მანქანა გადატრიალდა. მოკლედ ასეთი არის ვითარება რუსთაველის გამზირზე და მიმდებარე ტერიტორიაზე და საქმიანი დილის განმავლობაში ჩვენ როგორც გითხარით გავაახლებთ ინფორმაციას თბილისის ცენტრალურ უბნებში მიმდინარე საპროტესტო აქციის და ამ აქციის შემდეგ განვითარებული მოვლენებისა და პროცესებისა და გვექნება შესაძლებლობა მათ შორის რომ მოვისმინოთ ყველა იმ ოფიციალური პირის განცხადება, რომლებიც დილიდან რაიმე სახის განმარტებას გააკეთებენ და იმედი მაქვს რაც შეეხება მოთხოვნას, რომელიც აქვს გიგაბოკერიამ დააფიქსირა, რომ ეს არის სამი ძირითადი მოთხოვნა და ამის გარეშე პასუხისმგებლობას მართველი ძალა ვერ აიცილებს. ეს არის ირაკლი კოლბახიძის და გიორგი ახარიას პოლიტიკური პასუხისმგებლობა და პროპორციული არჩევნების ჩატარება. მოკლედ ამ თემას დაუბრუნდებით ცხადია საქმიანი დილის მიმდინარეობისას.